თავი მერვე. მაშინ შემოიკრიბა მეფე სოლომონმა ისრაელის უხუცესნი, ყოველი ტომის მეთაური და ისრაელიანთა მამის საფთა მთავარნი იერუსალიმში, რათა წამოეღოთ უფლის აღთქმის კიდობანი სიონიდან, დავითის ქალაქიდან, და შეიკრიბა მეფე სოლომონთან ყოველი ისრაელიანი ეთამიმის მეშვიდე თვეს, დღესასწაულზე. მოვიდა ისრაელის ყველა უხუცესი და ასწიეს კიდობანი მღვდლებმა. გამოიტანეს მღვდლებმა და ლევიანებმა უფლის კიდობანი, საკრებულო კარავი და ყოველი წმიდა ჭურჭელი, რომელიც იყო კარავში. მღვდლები და ლევიანნი ზიდავდნენ. ხოლო მეფე სოლომონი ისრაელის მთელ თემთან ერთად მიუძღოდა წინ კიდობანს, უამრავ ცხვარსა და ხარს წირავდნენ, ვერ დაითვლებოდა სიმრავლის გამო. და მიიტანეს მღვდლებმა უფლის აღთქმის კიდობანი თავის ადგილზე ტაძარში, წმიდათა წმიდა ადგილას, ქერუბიმთა ფრთებქვეშ, ვინაიდან გაშლილი ჰქონდა ფრთები ქერუბიმებს კიდობანზე და ზემოდან ფარავდნენ ქერუბიმები კიდობანსა და მის ლატნებს. გრძელი იყო ლატნები, საწმიდრიდან ჩანდა ლატანთა ბოლოები, დაბირის წინ, მაგრამ გარედან არ ჩანდა. დღემდე იქ არის იგი. არაფერი იყო კიდობანში, გარდა ქვის ორი დაფისა, რომლებიც მოსემ ჩააწყო ხორებში, როდესაც აღთქმა დაუდო უფალმა ისრაელის ძეებს, ეგვიპტიდან მათი გამოსვლისას. და აჰა, როცა გამოდიოდნენ მღვდლების აწმიდრიდან, ღრუბელმა აავსო უფლის სახლი და ვეღარ შეძლეს მღვდლებმა მსახურებისთვის დგომა ღრუბლის გამო, რადგან უფლის დიდებამ აავსო უფლის სახლი. მაშინ თქვა სოლომონმა, თქვა უფალმა, რომ სქელ ღრუბელში დაივანებდა. ამაღლებული სახლი აგიშენე შენთვის სავანედ, საუკუნო სამკვიდრებლად. მობრუნდა მეფე ხალხისკენ და აკურთხა ფეხზე მდგომი ისრაელის მთელი კრებული. თქვა, კურთხეულია უფალი, ისრაელის ღმერთი, რომელიც თავისი პირით ელაპარაკა დავიდს, მამა ჩემს და ახლა თავისი ხელით აღასრულა ეს სიტყვები. იმ დღიდან, რაც ეგვიპტიდან გამოვიყვანე ჩემი ხალხი ისრაელი, არ ამომირჩევია ქალაქი ისრაელის არცერთ ტომში სახლის ასაშენებლად და ჩემი სახელის იქ დასამკვიდრებლად, არამედ დავითი ამოვირჩიე ჩემი ხალხის, ისრაელის მმართველად. გულში ჰქონდა დავითს მამაჩემს სახლის აშენება უფლის, ისრაელის ღმერთის სახელზე. მაგრამ უთხრა უფალმა დავითს მამაჩემს, გულში ჰქონდა ჩემს სახელზე სახლის აშენება, კარგი ხქენი, რომ გულში ჰქონდა ეგ საქმე. მაგრამ შენ არ ამიშენებს სახლს, არამედ შენი ძე, შენი წიაღიდან გამოსული ამიშენებს. და აღასრულა უფალმა თავისი სიტყვა, რომელიც წარმოთქვა, მე ვდგავარ მამაჩემის, დავითის მაგიერ და ვზივარ ისრაელის ტახტზე, როგორც ნათქვა მიჰქონდა უფალს და ავაშენე სახლი უფლის, ისრაელის ღმერთის სახელზე. იქ დავუდგინე ადგილი კიდობანს, რომელშიც ჩვენი მამებისადმი დადებული უფლის აღთქმაა, ეგვიპტიდან მათი გამოყვანისას რომ აღუთქვა. დადგა სოლომონი უფლის სამსხვერპლოსა და უფლის მთელი კრებულის წინაშე, ზეცისკენ აღაპყრო ხელები და თქვა: უფალო, ღმერთო ისრაელისა, არავინაა შენი სადარი ღმერთო, მაღლა ზეცაში თუ დაბლა დედამიწაზე, აღთქმას და სიკეთეს უნახავ შენს მსახურთ, ვინც მთელი გულით დადის შენს წინაშე. შენ აღუსრულე შენს მსახურს დავითს, მამა ჩემს, რაც ნათქვა მიქონდა მისთვის, შენი პირით ელაპარაკე და შენივე ხელით აღუსრულე, რაც დღეს ხდება. ახლა კი, უფალო, ღმერთო ისრაელისა, შეუნახე დავითს, შენს მსახურს, მამა ჩემს, რაც ნათქვა მიგაქვს მისთვის. არ დაგელევაო ჩემს წინაშე ისრაელის ტახტზე მჯდომი კაცი, ოღონდ თუ დაიცავენ თავის გზებს შენი ძენი, რათა ისე იარონ ჩემს წინაშე, როგორც შენ დადიოდი ჩემს წინაშე. ახლა კი, ღმერთო ისრაელისა, შესრულდეს შენი სიტყვა, რომელიც შენს მსახურს, დავითს, მამა ჩემს უთხარი. ნუ თუ ნამდვილად დამკვიდრდება ღმერთი დედამიწაზე. აჰა, ცანი და ცანი ცათანი ვერ გიტევენ შენ. როგორ გადაგიტევს ეს სახლი, რომელიც მე ავაშენე. მაგრამ მოხედე შენი მსახურის ლოცვასა და ვედრებას, უფალო. ღმერთო ჩემო, ისმინე ღაღადი და ლოცვა, რომელთაც შენი მსახური აღავლენს დღეს შენს წინაშე. თვალი გეჭიროს ამ სახლზე დღითა და ღამით, ადგილზე, რომელზეც თქვი, იქ იქნებაო ჩემი სახელი, იმ ლოცვის მოსასმენად, რომლითაც შენი მსახური ილოცებს ამ ადგილზე.
მოისმინე ვედრება შენი მსახურისა და ხალხისა, ისრაელისა, როცა ილოცებენ ამ ადგილზე. მოისმინე შენი ზეციური სამყოფელიდან, მოისმინე და მოგვიტევე. თუ შესწოდავს კაცი თავის მოყვას და მოითხოვს მისგან, რომ დაიფიცოს და მოვლენ შენი სამსხვერპლოსა და ამ სახლის წინაშე ფიცის აღსავლენად, მაშინ ზეციდან მოისმინე და სამართალი გაუჩინე შენს მსახურებს. მსჯავრი დასდე დამნაშავეს, რათა მასზევე მიაქციო მისი ცოდვა, მართალი კი გაამართლე, რათა თავისი სიმართლისამებრ მიაგო მას. როცა დამარცხდება შენი ხალხი ისრაელი მტრის წინაშე, იმის გამო რომ შეგცოდეს, მაგრამ მობრუნდებიან შენსკენ, აღიარებენ შენს სახელს, ილოცებენ და შემოგევედრებიან ამ სახლში, ზეციდან მოისმინე და აპატიე შეცოდება შენს ხალხს ისრაელს და დააბრუნე ისინი იმ ქვეყანაში, რომელიც მათი მამებისთვის გაქვს მიცემული. როცა დაიხშობა ზეცა და აღარ იქნება წვიმა იმის გამო, რომ შეგცოდეს, თუ ილოცებენ ამ ადგილზე, შენს სახელს აღიარებენ და მობრუნდებიან თავისი ცოდვებისგან, რადგან უკვე დასჯილი გეყოლება ისინი, ზეციდან მოისმინე და შეუნდე შენს მსახურებს, შენს ხალხს, ისრაელს ცოდვა, დააყენე სასიკეთო გზაზე, რომელზეც უნდა იარონ და გამოუგზავნე წვიმა შენს მიწაზე, რომელიც შენი ხალხისთვის გაქვს მიცემული სამკვიდრებლად. შიმშილი იქნება ქვეყანაში, შავი ჭირი, მწველი ხორშაკი, გუდაფშუტა, კალია თუ მატლი, მტერი შეაჭირვებს მას თავის მიწაზე და ქალაქებში, თუ რაიმე წყლულიან სენი, ყოველი ლოცვა და ვედრება, რომლითაც მოგმართავენ ერთი კაცი ან მთელი შენი ხალხი, ისრაელი, რადგან თითოეულმა იცის თავისი გულის შეჭირვება და ამ სახლისკენ გამოიწვდიან ხელებს, ზეციდან, შენი სამკვიდრებლიდან მოისმინე, აპატიე და აღუსრულე და ყოველ კაცს მისი გზებისამებრ მიაგე, რადგან იცი მისი გული, რადგან შენ, მხოლოდ შენი ცნობ ყოველი კაცის გულს. რათა დღენია და გეშინოდეთ შენი, სანამ ცხოვრობენ იმ ქვეყანაში, რომელიც ჩვენი მამებისთვის გაქვს მიცემული. უცხოელიც, რომელიც არ იქნება შენი ხალხიდან, არ იქნება ისრაელიანი და შორეული ქვეყნიდან მოვა შენი სახელის გამო, ვინაიდან გაგონილი ექნება შენი დიადი სახელის, ძლიერი ხელისა და გაწვდილი მკლავის ამბავი, მოვა და ილოცებს ამ სახლში, ზეციდან მოისმინე, შენი სამკვიდრებლიდან და აღუსრულე უცხოტომელს ყოველივე, რასაც შემოგავედრებს, რათა დედამიწის ყოველმა ხალხმა იცოდეს შენი სახელი, ეშინოდეთ შენი, როგორც შენ ხალხს, ისრაელს, და გაიგონ, რომ შენი სახელით იწოდება ეს სახლი, რომელიც ავაშენე. როცა მტრის წინააღმდეგ გავა საუმრად შენი ხალხი, იმ გზით, რომლითაც შენ წარგზავნი მათ და ილოცებენ უფლისადმი, შენი რჩეული ქალაქისა და იმ სახლისკენ პირმი ქცეულნი, რომელიც მიავაშენე შენს სახელზე, ზეციდან მოისმინე მათი ლოცვა ვედრება და აღუსრულე მათ სამართალი. თუ შეგცოდავენ, რადგან არ არსებობს კაცი, რომ არ შესცოდოს და განურისხდები, მტრის ხელში ჩააგდებ, რათა ტყვედ წაიყვანონ მტრის მიწაზე შორსან ახლოს, მაგრამ მოაქცევენ თავის გულებს იმ ქვეყანაში, სადაც ტყვედ იქნენ წაყვანილნი, მოგიბრუნდებიან და შემოგღაღადებენ მათი ტყვეობის ქვეყანაში, შეგცოდეთ, ურჯულოება ჩავიდინეთ და ბოროტად მოვიქეცითო, მთელი გულითა და სულით მობრუნდებიან შენსკენ მათი მტრების ქვეყანაში, სადაც ტყვედ წაასხეს და ილოცებენ შენკენ პირმოქცეულნი, იმ ქვეყნისკენ, მათ მამებს რომ მიეცი, იმ ქალაქისკენ, შენ რომ აირჩიე და იმ სახლისკენ, მე რომ ავაშენე შენს სახელზე, ზეციდან, შენი სამკვიდრებლიდან მოისმინე მათი ლოცვა ვედრება და აღუსრულე სამართალი. შეუნდე შენ ხალხს ყოველი დანაშაული და უმართლობა შენს წინაშე და წყალობა აპოვნინე თავის დამატყვევებელთა თვალში, რადგან შენი ხალხი და სამკვიდრებელი არიან ისინი, რომელიც ეგვიპტიდან, რკინის ბრძმედიდან გამოიყვანე. ღია გქონდეს თვალი შენი მსახურის ვედრების მიმართ და შენი ხალხის, ისრაელის ვედრების მიმართ, რომ გესმოდეს მათი, როცა კი შემოგღაღადებენ, რადგან შენ გამოარჩიე ისინი დედამიწის ყველა ხალხთაგან შენთვის სამკვიდრებლად, როგორც შენი მსახურის, მოსეს მეშვეობით გაქვს ნათქვამი, ეგვიპტიდან,
ჩვენი მამების გამოყვანისას, ღმერთო, უფალო, და როგორც კი დაასრულა სოლომონმა ეს ლოცვა-ვედრება, ზეცისკენ ხელაპყრობილი წამოიმართა მუხლებიდან, რადგან უფლის სამსხვერპლოს წინაშე იყო დაჩოქილი. იდგა და მაღალი ხმით აკურთხებდა ისრაელის მთელ კრებულს ამ სიტყვებით. კურთხეული იყო სუფალი, რომელმაც მოასვენა თავისი ხალხი ისრაელი, როგორც დაპირდა. ერთი სიტყვაც არ დარჩენილა აღუსრულებელი მისი სასიკეთო დანაპირებიდან, რომელიც თავისი მსახურის, მოსეს მეშვეობით წარმოთქვა. ისე იყოს ჩვენთან უფალი ღმერთი ჩვენი, როგორც ჩვენს მამებთან იყო. Ну დაგტოვებს და ну მიგვატოვებს. თავისკენ მიიზიდოს ჩვენი გულები, რათა მის გზებზე ვიაროთ და ვიცავდეთ მის მცნებებს, წესდებებსა და სამართალს, რომელიც ამცნო ჩვენს მამებს. Да ეს სიტყვა ჩემი, რომელიც შევავედრე უფალს, დღისით და ღამით ახლოს იყოს უფალთან, ჩვენს ღმერთთან, რათა დღენია და გაღუსრულოს სამართალი თავის მსახურსა და ისრაელიან ხალხს. Რათა შეიცნოს დედამიწის ყოველმა ხალხმა, რომ უფალია ღმერთი და სხვა არავინაა. ამიტომ სრულად იყოს თქვენი გული მიწვნილი უფლისადმი, თქვენი ღმერთისადმი, რათა ცხოვრობდეთ მისი წესებით და იცავდეთ მის მცნებებს, როგორც დღეს. Და მსხვერპლი შესწირა უფალს მეფემ მთელ ისრაელთან ერთად. სამშვიდობო შესაწირი შესწირა უფალს სოლომონმა. 22000 ხარი და 120000 ცხვარი. აკურთხეს უფლის სახლი მეფემ და ყოველმა ისრაელიანმა. იმავე დღეს წმიდა ხომ მეფემ შიდა ეზო, რომელიც უფლის სახლის წინ იყო. იქ აღავლინა სრულად დასაწველი, პურეული ძღვენი და სამშვიდობო შესაწირთა ქონი. ვინაიდან ძალიან პატარა იყო სპილენძის სამსხვერპლო, რომელიც უფლის წინაშე იყო, სრულად დასაწველის, პურეული ძღვენისა და სამშვიდობო შესაწირთა ქონის დასატევად. დღესასწაულობდა სოლომონი და მასთან ერთად მთელი ისრაელი, დიდი კრებული, ხამათის მისადგომებიდან ეგვიპტის მდინარემდე, უფლის, ჩვენი ღმერთის წინაშე. შვიდი დღე და კიდევ შვიდი დღე, სულ 14 დღე. მერვე დღეს გაუშვა ხალხი, აკურთხეს მეფე და წავიდნენ თავთავის კარვებში, გახარებულნი და სულ გახარებულნი იმ სიკეთის გამო, რაც უყო უფალმა დავითს, თავის მსახურს და თავის ხალხს, ისრაელს.